სამი ივნისი ორი უკანონო გადაწყვეტილებით შევიდა საქართველოს თანამედროვე ისტორიაში. პირველი, რომ ყოველგვარი პროცედურების დარღვევით, მას შემდეგ რაც 1 ივლისს სასამართლომ თქვა, რომ უგულავას აქვს უფლება გავიდეს ქვეყნიდან და დაბრუნდეს ქვეყანაში, დააკავეს გადაუდებელი აუცილებლობით და აი გუშინდელ დღესა დღეს წაუყენეს ბრალი, იმიტომ რომ მზად არიყვნენ და მეორე, ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ საარჩევნო კოდექსის სხვა კანონების დარღვევით მიიღო გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას პრემიერ-მინისტრს დავალება შეესრულებია. გუშინდელი დღე იყო პრემიერ-მინისტრის დავალებების შესრულების დღე. ფინანსურ პოლიციაზე დავალების და ცენტრალურ საარჩევნო კომისიაზე. მთელი პასუხისგებლობა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში რაც მოხდა არის თამარ ჟვანიაზე. მთელი პასუხისგებლობა, რომ ნაციონალური მოძრაობა შტაბის ხელმძღვანელის გარეშე დარჩა და ასეთ პირობებში უწევს კამპანიის ჩატარება არის ბიძინა ივანიშვილზე და ღარიბაშვილზე. რაც შეეხება პროცედურულ საკითხებს, რაც თქვენ გაინტერესებთ, ვერ მოიძებნება კანონში ვერცერთი ხვრელი, რომელიც გაამართლებს გუშინდელ გადაწყვეტილებას თამარ ჟვანიას. თამარ ჟვანიამ გუშინ შეგნებულად მიიღო გადაწყვეტილება, ვინაიდან მან ძალიან კარგად იცოდა, რომ მას შემდეგ რაც არჩევნები შეჯამდებოდა, 6 წევრიდან ქართულ ოცნებას რჩებოდა 5 წევრი და ფორუმის წარმომადგენლებს ცვლიდა ნინო ბურჯანაძის დემოკრატიული მოძრაობა. რაც შეეხება დაუჭერდა თუ არა მხარს ნინო ბურჯანაძის დემოკრატიული მოძრაობა, ეს მეორე საკითხია. მე მაინც ვფიქრობ, რომ არა, ვინაიდან მათაც მეორე ტური აქვს და ბუნებრივად მათაც საარჩევნო კამპანიისთვის დაჭირდებოდათ დრო, რომ სრულფასოვანი საარჩევნო კამპანია ჩაეტარებიათ მეორე ტურისთვის.